Piramide, dide buli nagebobebi, romlebits katsobriobas uke mravali saukuneia aotseben, arert saidumloebas to idumalebas inakhaben. Es udzvelesi inzhinieriis shedevria, romelits zvelat tsivilizatsiis arsebobaze migvititebs. Chven mogitkhrobt, rogorc Gizas, aseve sva naklebat tsnobili piramidebis shesakheb. Modit ganvikhilot 15 gasaotsari fakti piramidebis shesakheb. Modit me 15 nomrit davitskot. Didi piramidis mshenebloba. Gizas piramidis ashenebas 2.3 miliardi milioni kirkhvisa და გრანიტის ბლოკები ესაჭიროებოდა, რომელთაგანაც ზოგიერთის მასა 80 ტონასაც კი აღემატებოდა. უძველეს ეგვიპტელების სამუშაო იარაღებსა და მასალებს თუ გავითვალისწინებთ, მათი ლოგისტიკა განსაკუთრებულ ძალისხმევასთან იქნებოდა დაკავშირებული. პირამიდის მშენებლობისთვის საჭირო მასალები სხვადასხვა ადგილას მოიპოვებოდა. ეს კი ამტკიცებს, რომ უძველეს ეგვიპტეს ძალიან კარგი სავაჭრო ქსელი ჰქონდა. კირქვა, გრანიტი და მოწყობილობა, რომლითაც მათ ტრანსპორტირებას ეწეოდნენ საერთო ჯამში, 52 მილიონ ტონას შეადგენდნენ. გრანიტი 8000 ტონას შეადგენდა, მოწყობილობა კი 9 მილიონი ტონა იყო. თეთრი კირქვა ტურას პლატოდან გადმოჰქონდათ. ეს ადგილი გიზას პირამიდიდან 6.5 მილის მოშორებით მდებარეობდა. ეს კი ნილოსის გემებით გადაკვეთას საჭიროებდა. გრანიტის ქვები, რომელთა მასა 25-დან 80 ტონამდე მერყეობდა, ასმანიდან ჩამოჰქონდათ. მანძილი კი 560 მილს შეადგენდა. უძველესმა ეგვიპტელებმა ამ ქვების დაჭრის გენიალური ტექნიკა შეიმუშავეს. ისინი ბზარებს აკეთებდნენ გრანიტის ქვებზე. შემდგომ ხის მორებს სვამდნენ, ასველებდნენ, სველი მორი კი ქვას დეხდა. ამ უმძიმესი ქვების გადაზიდვა ნილოსზე ნამდვილად გასაოცარ ინჟინერიისა და ლოჯისტიკის ცოდნას მოითხოვს. რაც შეეხება სამუშაო ძალას, ბოლო აღმოჩენების თანახმად, დიდი პირამიდა ათასობით დაქირავებულმა მუშამა აშენა. ეს ეწინააღმდეგება ვერსიას, რომლის მიხედვითაც პირამიდებს მონები აშენებდნენ. გრაფიკზე ვხედავთ ორგანიზებულ მუშათა ჯგუფს, ასევე ცნობილს როგორც ზაოს. მსგავსი ჯგუფი 40 კაცისგან შედგებოდა. უძველესი იარაღებით და მეთოდებით ჩატარებულმა თანამედროვე ექსპერიმენტმა აჩვენა, რომ ხეოფსის მართველობისას 3500 მუშას ყოველდღიურად დაახლოებით 250 ქვის ბლოკი უნდა დაემზადებინა იმისათვის, რომ პირამიდა 27 წელიწადში აშენებულიყო. გარდა ამისა, მშენებლობის მენეჯმენტის კვლევის მიხედვით, პროექტს საშუალოდ 13200 ადამიანიდან 40000 ადამიანამდე ესაჭიროებოდა. ეს გვაჩვენებს, თუ რამდენი ადამიანი იყო ჩართული ამ უძველესი საოცრების მშენებლობაში. ნომერი 14. მოხრილი პირამიდა. მოხრილი პირამიდა დაშურის სამეფო ნეკროპოლისში მდებარეობს. ის ერთ-ერთი უძველესი ეგვიპტური პირამიდაა, რომელიც თავისი გასაოცარი არქიტექტურული ტექნიკისა და მის მშენებლობასთან დაკავშირებული იდუმალებების გამო ბევრ კითხვას ბადებს. ის ეგვიპტის ძველი სამეფოს პერიოდშია აგებული, ფარაონი სენეფრუს მმართველობისას. მოხრილი პირამიდა ძველი ეგვიპტელების არქიტექტურული ექსპერიმენტების ერთ-ერთი მაგალითია. ყველაზე თვალშისაცემი პირამიდის კუთხის წვლილებაა, რაც მას მოხრილ იერსცენს და სხვა პირამიდებისგან განასხვავებს. მისი მშენებლობა 54 გრადუსიანი კუთხით დაიწყო, თუმცა შემდგომ კუთხე 43 გრადუსამდე შეიცვალა. მსგავსი უეცარი ცვლილება არქეოლოგებსა და ისტორიკოსებში ამ გადაწყვეტილების მიღების თაობაზე სხვადასხვა მოსაზრებას აჩენს. ზოგი თვლის, რომ კუთხის ცვლილება საინჟინრო მიზეზების გამო მოხდა, და ნაგებობის სტაბილურობასთან და გამოყენებულ მასალასთან იყო კავშირში. ზოგი კითხვის, რომ ეს არქიტექტურული ექსპერიმენტი იყო, და კუთხე იმიტომ შეცვალეს, რომ აინტერესებდა, თუ რა მოხდებოდა. მოხრილი პირამიდის უცნაურობა მხოლოდ მისი დახრილი კუთხით არ სრულდება. გერმანელმა არქეოლოგებმა ნიკოლ ალექსინიანმა და ფელიქს არნოლდმა პირამიდა ლანდშაფტურ პროექტად ჩათვალეს. მისი ნილოსის სიახლოვის ნაცვლად უდაბურ ტერიტორიაზე აშენება ლანდშაფტის ხელოვნურად მიზანმიმართულ ცვლილებაზე მიუთითებს. ნომერი 13. ჩინეთის პირამიდები. ჩინეთის პირამიდები უძველესი პირამიდის ფორმის გორების კოლექციაა, რომელიც შანშისა და ჰენანის პროვინციებში მდებარეობს. მართალია, ისინი ეგვიპტის პირამიდებივით ცნობილები არ არიან, თუმცა მათაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვთ ისტორიასა და კულტურაზე. ეს პირამიდები ისტორიკოსებსა და არქეოლოგებს საუკუნეების განმავლობაში აოცებენ.
პირველი დოკუმენტირებული კვლევა მე-17 საუკუნით თარიღდება. თუმცა პირველი სისტემატიური კვლევა მე-20 საუკუნემდე არ დაწყებულა. ამ კვლევას სათავეში უილიამ გუდრიჯი ედგა. ამ ჩინური პირამიდების ერთ-ერთი ყველაზე გასაოცარი ასპექტი მათი ასაკია. ზოგიერთი ეს ნაგებობა 2000 წლეულის წინანდელია და დასავლურ ჰანის დინასტიასთანაა კავშირში. ანუ დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 202 წლიდან ქრისტეს შობიდან 9 წლამდე. ასევე ზოგიერთი მათგანი ტანგის დინასტიის დროინდელია, რაც ქრისტეს შობიდან 618 წელს დაიწყო და 907 წელს დასრულდა. ამ პირამიდების დანიშნულება სადავო საკითხად რჩება. თეორიების თანახმად, მათ იმპერატორებისა და სამეფო ოჯახის წევრების დაკრძალვისთვის იყენებდნენ, რათა მათი მმართველობისთვის პატივი მიეღოთ. მაგრამ რა ხდის ამ პირამიდებს ასეთ განსაკუთრებულს? რაოდენობა. სავარაუდოდ ჩინეთში ასეთი 300 პირამიდაა და უმეტესი მათგანი ჯერ კიდევ შეუსწავლელია. ზოგიერთი პირამიდა უნიკალურ არქიტექტურულ თვისებებს ამჟღავნებს. მაგალითად მიწისქვეშა გასასვლელებს, მალულ ოთახებს. ეს კი ჩინეთში ამ დინასტიების მმართველობის პერიოდში მდიდარ კულტურულ და ისტორიულ ხელწერაზე მიუთითებს. მიმდინარე არქეოლოგიური გათხრები უფრო და უფრო მეტ სიახლეს გვამცნობს ამ გასაოცარი მონუმენტების შესახებ და უძველესი ჩინეთის მდიდარი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ მეტ ინფორმაციას გვაწევს. ნომერი 12. ბოსნიას პირამიდები. ბოსნიას პირამიდები ბოსნია-ჰერცეგოვინას ტერიტორიაზე მდებარეობს და არქეოლოგთა წრეში მრავალი დებატების საგანი გახდა. ის 2000 წლების დასაწყისში ბოსნიელმა ბიზნესმენმა და მოყვარულმა არქეოლოგმა სამირ ოსმანმა აღმოაჩინა. არქეოლოგთა საერთაშორისო საზოგადოებაში ამ ნაგებობას სკეპტიკურად უყურებდნენ. ოსმანი ერწმუნებოდა, რომ გორა, რომელიც ბუნებრივი ფორმაცია ეგონათ, უძველესი ადამიანის მიერ შექმნილი პირამიდა იყო და ასაკით ეგვიპტურ პირამიდებს უტოლდებოდა. მზის პირამიდის გეომეტრიული აგებულება მის ხელოვნურად შექმნაზე მიუთითებდა. ხოლო მთვარის პირამიდა და ბოსნიას დრაკონი, რაც მიწისქვეშა გვირაბების ერთობლიობის სახელია, შესაძლოა უძველესი პირამიდების კომპლექსი ყოფილიყო. მიუხედავად სამერის ვარაუდებისა, საერთაშორისო არქეოლოგიური საზოგადოება თვლის, რომ ბოსნიის პირამიდები ბუნებრივი გეოლოგიური ფორმაცია უფროა, ვიდრე ადამიანის მიერ შექმნილი სტრუქტურა. არქეოლოგებმა, გეოლოგებმა და სხვა ექსპერტებმა ტერიტორია შეისწავლეს. თუმცა ვერ აღმოაჩინეს აშკარა მტკიცებულება იმისა, რომ ეს პირამიდები ხელოვნურად არის შექმნილი. ბოსნიას პირამიდების გარშემო არსებული დავები ხაზს უსვამს კრიტიკული აზროვნებისა და მკაცრი მეცნიერული გამოკვლევების საჭიროებას. ნამდვილად დასაფასებელია ძველი ცივილიზაციებისა და დაკარგული ისტორიების აღმოჩენის ენთუზიაზმი. ნომერი 11. უძველესი უსაფრთხოების სისტემები. როდესაც ეგვიპტეზე ვსაუბრობთ, არ შეგვიძლია არ შევეხოთ საფლავების ქურდობასაც. მეფეები, დედოფლები, დიდგვაროვნები, მდიდარი და გავლენიანი ადამიანები თავიანთი ძვირფასეულობების გვერდით იყვნენ დაკრძალული, რათა საიქიო ცხოვრებაში შეასწლებოდათ გლამურული ცხოვრების გაგრძელება. ბუნებრივია, რომ ეს საგანძური ცოცხლებსაც იზიდავდა, მაგრამ მარტივი არ იყო ასე უბრალოდ აკლდამაში შესვლა და იქიდან საგანძურის გამოზიდვა, რადგან იმ ხალხმა, ვინც ეს აკლდამები ააგო, უსაფრთხოების სისტემებით შეიმუშავა. ნაპოვნია ისეთი გზები, რომლებსაც ცარიელ ოთახამდე მიჰყავდით, ასევე იატაკი, რომელიც მაშინვე ვარდებოდა, როგორც კი ქურდი მას ფეხს დაადგამდა. ირონიულია ის ფაქტი, რომ ეს უკანასკნელი განსასვენებელი მომაკვდინებელი ხაფანგებით იყო სავსე. ფარაონ ტუტანჰამონის აკლდამაც კი სხვა აკლდამის ქვეშ აღმოაჩინეს. მათ სამუდამო განსასვენებლის შექმნა სურდათ, თუმცა ეს რთულია, როდესაც იცი, რომ ნებისმიერ წამს ვიღაცამ შეიძლება მავზოლეუმის კარზე მოგიკაკუნოს. ასე რომ საჭირო გახდა სხვადასხვა მახეებისა და უსაფრთხოების სისტემების შემუშავება. კედლებში ჩამონტაჟებული იყო უზარმაზარი ბლოკები, რომლებიც განსასვენებელ ოთახს კეტავდნენ. საინტერესოა, ეს სისტემების საუკუნეებს თუ უძლებდა? სამწუხაროდ, ძალიან ცოტა. როდესაც მკვლევარებმა პირამიდების უმეტესობა აღმოაჩინეს, მხოლოდ ცარიელი სარკოფაგები დახვდათ. თუმცა შეთქმულების თეორიის მოყვარულებს უყვართ ძველი ეგვიპტე. ამიტომ უმეტესობა თვლის, რომ ეს ცარიელი სარკოფაგები უბრალო სატყუ არაა და სიმართლე პირამიდის სიღრმეში იმალება. ნომერი 10. ზეციური ხანჯალი.
ფარაონ ტუტანხამონის ხანჯალი ძალიან ბევრი ინტრიგისა და საიდუმლოების წყარო გახლავთ. 1925 წელს ბრიტანელმა არქეოლოგმა ჰოვარდ კარდერმა აღმოაჩინა ხანჯალი, რომლის ქარქაშიც ოქროსგან იყო დამზადებული. თავად ხანჯალი კირკინის გახლდათ. ეს ხანჯალი დიდი ალბათობით საცერემონიო მნიშვნელობას ატარებდა. და უძველეს ეგვიპტეში დაკრძალვის მეთოდებთან ასოცირდებოდა. თუმცა უფრო საინტერესო თავად ხანჯლის შემადგენლობა. 2016 წელს ჩატარებულმა ანალიზმა აჩვენა, რომ ხანჯლის პირი ნიკელის მაღალი შემცველობის იყო. მსგავსი ხასიათის მასალა კი მეტეოროლოგიურ წარმომავლობაზე მიუთითებს. ამით შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ეგვიპტელები მეტალურგიაში ძალიან კარგად ერკვეოდნენ და ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ კოსმოსიდან მიღებული მასალებიც კი გამოეყენებინათ. ეს აჩენს ეჭვებს ფარაონის ზეციურ ძალებთან კავშირის შესახებ. ხანჯალი კიდევ უფრო მეტ კითხვასა და თეორიებს ბადებს უძველესი ეგვიპტელების ზეციურ სამეფოსთან კავშირის შესახებ. ზოგიერთი თვლის, ხანჯალი ზეციური მმართველობის სიმბოლოდ მიიჩნეოდა და ფარაონის საკუთრებას წარმოადგენდა. Some have pondered whether the dagger held ritual significance, acting as a conduit to the gods. დანარჩენები კი თვლიან, რომ მისი კოსმიური წარმოშობა ფარაონ ტუტანხამონის ზეციურ სამეფოსთან კავშირის პირდაპირი ნიშანია. საინტერესოა, რა საიდუმლოები ჩაიყოლა საფლავში ამ ახალგაზრდა მმართველმა. ნომერი 9. ვარსკვლავური რუკა. გიზას პირამიდების ვარსკვლავების მსგავსი განლაგება უკვე დიდი ხანია, რაც განხილვისა და დებატების საგანია, როგორც არქეოლოგების, ასევე ისტორიკოსებისა და ასტრონომებს შორის. ზოგიერთი თეორიის თანახმად, პირამიდების ზეციური სხეულის მსგავსი განლაგება მიზან მიმართულია. ზოგი ამ განლაგებას უფრო პრაქტიკულ მიზნებს აწერს. ერთ-ერთი ყველაზე დამაიმედებელი თეორიის თანახმად, პირამიდები რამდენიმე სპეციფიური ციური სხეულის განლაგების მიხედვითაა შექმნილი. ზოგიერთი მკვლევარი ვარაუდობს, რომ პირამიდები მშენებლობის პერიოდში უმნიშვნელოვანესი ვარსკვლავებისკენ იყო მიმართული. პირამიდების სამხრეთ სფერო მიმართულია სირიუსისკენ, რომელსაც იმ დროს გარკვეული რელიგიური და სიმბოლური დატვირთვაც ჰქონდა. გარდა ამისა, არსებობს თეორიები, რომლებიც გიზას კომპლექსის ორიონის წარტყელთან კავშირზე მიუთითებს. ამ თეორიის მიხედვით, გიზას სამი მთავარი პირამიდა ორიონის თანავარსკვლავედის განსახიერებაა. ამ თეორიამ მკვლევარებში არაერთი დისკუსია გამოიწვია. ზოგიერთი ექსპერტის აზრით, ამ განლაგებას უძველეს ეგვიპტურ რელიგიასთან ჰქონდა კავშირი და ამით ფარაონებს ზეციურ არსებებად გამოხატავდა. თუმცა მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერება, რომ განლაგების თეორიები დადასტურებული არ არის. ზოგიერთი მკვლევარი თვლის, რომ ამ განლაგებას პრაქტიკული დანიშნულება გააჩნდა. მაგალითად, პირამიდის ასტრონომიული დაკვირვებისთვის გამოყენება რელიგიური ან აგროკულტურული მიზნებისთვის. მიუხედავად დებატებისა, დიდი პირამიდების ციური სხეულების მიხედვით განლაგება დღემდე იწვევს ადამიანებში ინტრიგასა და აღტაცებას და ხასს უსვამს უძველესი ეგვიპტელების ასტროლოგიურ ცოდნას. ნომერი 8. პირამიდის ტექსტები. პირამიდის ტექსტები დამკრძალავი საგნისა და ეგვიპტის პირამიდის კედლებზეა ამოტვიფრული. ისინი გარკვეულ კულტურულ და რელიგიურ მემკვიდრეობას წარმოადგენენ და მსოფლიოს უძველესი ცივილიზაციების რელიგიური რწმენის შესახებ საკმაოდ მასობრივ ინფორმაციას იძლევიან. ეს უძველესი ტექსტები ძველი სამეფოს პერიოდით თარიღდება, დაახლოებით ქრისტეს შობამდე 2686 წლიდან 2191 წლამდე. დაკაცობრიობისთვის ცნობილ უძველეს რელიგიურ კომპოზიციებად აღმიჩნეული. ის რელიგიური კოსმოლოგიისა და დაკრძალვის რიტუალების შესახებ არაერთ ცნობას გვაწვდის. სხვადასხვა ჰიმნების, შელოცვებისა და ტექსტების მიზანი ფარაონის საიქიოში უსაფრთხოდ მიყვანა გახლდათ. ითვლებოდა, რომ ეს წმინდა ტექსტები ფარაონს აძლევდა ცოდნასა და ძალას იმისათვის, რომ გადაელახა საიქიოს საზღვარი, მოეპოვებინა უკვდავება და შესულიყო ზეციურ სამეფოში.
სხვადასხვა რელიგიური ცერემონიები გვაჩვენებს, თუ როგორი სიღრმისეული გახლდათ ძველ ეგვიპტელთა რწმენა. პირამიდის ტექსტები და ნახატები ბევრ სხვადასხვა თემას მოიცავს, მათ შორის კოსმოლოგიურ კონცეფციებს, რიტუალებს და ლოცვებს. მისი დახმარებით შეგვიძლია გავაცნობიეროთ, თუ როგორ აღიქვამდნენ ძველი ეგვიპტელების საიქიო ცხოვრებას და გავარკვიოთ იმ რიტუალთა დეტალები, რომლებსაც ფარაონის დაკრძალვის დროს ასრულებდნენ. მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ფიზიკური სხეულისა და სულის შენარჩუნება მკვდართა სამეფოს, იგივე დუატის გზაზე. მათი აზრით, ისინი ცოცხლობდნენ და ღმერთებს შორის აგრძელებდნენ ცხოვრებას. ტექსტებით შეგვიძლია მივიჩნიოთ, რომ ძველი ეგვიპტელები ციურ სხეულებს სცემდნენ თაყვანს და ამასთანავე სწამდათ, რომ ფარაონები მარადიული მმართველები იყვნენ. პირამიდის ტექსტები არა მხოლოდ გარდაცვლილი ფარაონებისთვის იყო სულიერი სახელმძღვანელო, არამედ ის რელიგიისა და ღვთაებების როლს გვაჩვენებს ეგვიპტის ცივილიზაციაში არსებული თითქმის ყველა ასპექტის ჩამოყალიბებაში. გადავიდეთ მეშვიდე ნომერზე, წითელი პირამიდა. წითელი პირამიდა ეგვიპტის ქალაქ დაშურში მდებარეობს და ერთ-ერთ უძველეს ეგვიპტურ პირამიდად ითვლება. მისი უცნაურობა წითელი ფერის კირქვის კედლებია. ის ძველი სამეფოს მეოთხე დინასტიისას დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 2580 წელს აიგო. ის ნამდვილი პირამიდის ერთ-ერთი პირველი მაგალითია და გიზას წინამორბედად ითვლება. პირამიდა წითელი კირქვით ააგეს, სწორედ ამიტომ მიიღო მან ასეთი სახელი. ის ფარაონი სენეფრუსთვის შეიქმნა. ეს იყო მმართველი, რომელიც ცნობილი იყო თავისი ამბიციებითა და ინოვაციური დიზაინებით. ითვლება, რომ წითელი პირამიდა ფარაონის სამარხს წარმოადგენდა. ის პირამიდების მშენებლობის ევოლუციაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. იგი წინამორბედებისგან სწორი კიდეებით განსხვავდება. ადრეულ პირამიდებში ის პირველია, რომელსაც მსგავსი დიზაინი აქვს. მისი ფრთხილი კონსტრუქცია და სიზუსტე უძველესი ეგვიპტელების ინჟინერიის მაღალ დონეს განსაზღვრავს. მისი ზედაპირი გაპრიალებული კირქვის ბლოკებით იყო მოპირკეთებული, რაც მას სილამაზეს მატებდა და მისი მშენებლის ოსტატობას ხასს უსვამდა. წითელი პირამიდა ისტორიულად დახრილ პირამიდასთან არის კავშირში. ისინი მე-19 საუკუნეში ეგვიპტოლოგმა კარლ რიჩარდ ლეფსიუსმა აღმოაჩინა და უძველეს ეგვიპტურ მონუმენტებს საკმაოდ ვრცელი კვლევაც მიუძღვნა. ნომერი 6. კარალ სუპეს პირამიდები. პერუს სანაპიროზე გამღვალი მყინვარისგან წარმოქმნილი მდინარეებით გალამაზებული ლანდშაფტი გვხვდება. ისინი ქმნიან ვიწრო დერეფანს წყნარი ოკეანის მიმართულებით. თუ თანამედროვე რუკას დააკვირდებით, შენიშნავთ გზატკეცილების ქსელს, რომელიც ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მთების მიმართულებით გადის. ეს გზები უძველესი ნასახლარების მიხედვით არის შექმნილი. ხალხის, რომლებიც სამხრეთ ამერიკაში ჩამოვიდნენ და ნაყოფიერი მიწების ძიებაში სანაპიროსკენ საკუთარი გზა გაიყვანეს. ჩვენ ზუსტად არ ვიცით, თუ როდის გადასახლდა ეს ხალხი ამჟამინდელ პერუში, მაგრამ ვიცით, თუ როდის დაიწყეს კარალ სუპეში ცივილიზაციის შექმნა. ძველი წელთაღრიცხვით 2627 წელს. ეს საკმაოდ საგულისხმო თარიღია, რადგან ამ პერიოდში მსოფლიოში ყველაზე ძველი ჯოსერის პირამიდა სულ რაღაც 20 წლის აშენებული იყო. გიზას დიდი პირამიდები ჯერ კიდევ არ იყო აშენებული. ადრეული ჩინური ცივილიზაციის შექმნას 600 წელი აშორებდა. ინკებისა და აცტეკების წარმოშობამდე თითქმის 1000 წელი იყო გასავლელი. კლასიკური საბერძნეთი 2000 წლის შემდგომ შეიქმნა. უძველეს რომზე აღარაფერს ვამბობთ. ეგვიპტის მსგავსად, კარალ სუპეს 6 პირამიდა ვარსკვლავების განლაგების მიხედვით ააგებული. ეს გვაძლევს საშუალებას ვივარაუდოთ, რომ აქ მაცხოვრებლებმა ასტრონომია და მათემატიკა უკვე კარგად იცოდნენ. კარალ სუპეს მშენებლებმა იცოდნენ სითხის დინამიკა, მიწისძვრისგან თავის დაცვა და ელემენტარული ქიმია. ისინი ვაჭრობდნენ შორეულ დისტანციებზე. ამას ამტკიცებს ნიჟარები ეკვადორიდან, მინერალები ბოლივიიდან და დაკრძალვის პრაქტიკა ჩილედან. არსად ჩანს მტკიცებულება იმისა, რომ ეს ცივილიზაცია ქმნიდა იარაღებს ან თავდაცვით კედლებს. კარალ სუპეს ცივილიზაცია მართლაც ერთ-ერთი ყველაზე იდუმალი და საინტერესო ცივილიზაცია გახლავთ. ისინი აგებდნენ პირამიდებს, ვაჭრობდნენ შორეულ დისტანციებზე, იცოდნენ ქიმია და მათემატიკა. ეს ყველაფერი კი ნახევარი დედამიწის მოშორებით იმ ჯგუფებისგან, რომლებიც ამ დროს ცივილიზაციებს აშენებდნენ. არის თუ არა კარალ სუპე მსოფლიოს უძველესი ცივილიზაცია? დიდი ალბათობით არა, მაგრამ იმდენად ძველი მაინც არის, რომ უძველესი ცივილიზაციების მოყვარულები მიიზიდოს. ნომერი 5. საიდუმლო კარი.
გიზას პირამიდა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძველი საკულტო ნაგებობაა, რომელიც დღემდე აგრძელებს ხალხის გაოცებას თავისი დიზაინით და იდუმალი მახასიათებლებით. მის მრავალ დამაინტრიგებელ ასპექტს შორის არის პირამიდის შიგნით არსებული საიდუმლო კარებიც. არქეოლოგებსა და ისტორიკოსებს შორის საუკუნეების მანძილზე არაფერი იყო ცნობილი პირამიდის შიგნით არსებული ეგრეთ წოდებული ბრიქსის კარის შესახებ, რომელიც 1993 წელს გერმანელმა ინჟინერმა რუდოლფ განტონ ბრიქსმა აღმოაჩინა. იგი მდებარეობს დედოფლის პალატის სამხრეთ მაღაროში. მისი რთული კონსტრუქციისა და დანიშნულების გამო ამ კარმა განსაკუთრებული ყურადღება მიიპყრო, თუმცა ის დღემდე დაკეტილად რჩება. მისმა არსებობამ მრავალი თეორია წარმოშვა ფარულის საკნების და გასასვლელების შესახებ, რომლებიც შესაძლოა კარს მიღმა მდებარეობდეს. ბოლო წლების განმავლობაში ტექნოლოგიების გაუმჯობესებამ და რობოტული ტექნიკის დანერგვამ ამ საიდუმლოების გამოკვლევის უპრეცედენტო შესაძლებლობები მოქცა. ბოლო დროინდელმა რობოტულმა კვლევამ არაერთი იეროგლიფი და ახალი დეტალი აღმოაჩინა. ზაჰი ჰავას ჰედაის პროექტის ხელმძღვანელმა გამოაცხადა კონკურსი ყველაზე მოწინავე რობოტის სასარჩევად, რომელიც დიდი პირამიდის ფარულ კარში შევიდოდა. წამყვანმა უნივერსიტეტებმა შექმნეს რობოტები, რომლებმაც წინამორბედი რობოტის ნაკლოვანებები შეავსეს. ახალ რობოტს გააჩნდა მიკროკამერა, რომელმაც გადაიღო რამდენიმე ახალი დეტალი, თუმცა შედეგად კითხვა უფრო მეტი გაჩნდა, ვიდრე პასუხი. ძველი კვლევების თანახმად, მაღაროების საჰაერო არხებს წარმოადგენდნენ და ჰაერის კონდიცირების ადრეული ფორმები იყვნენ. თუმცა ახალი თეორიის თანახმად, მარკ ლეონორი თვლის, რომ ეს მაღაროები კარიბჭეებია, რომლებიც გარდაცვლილი ფარაონების კას ვარსკვლავებისკენ მიუძღვებიან. ნომერი 4. იმჰოტები. მარტივია შეხედო უძველეს ეგვიპტურ პირამიდას და მის გრანდიოზულობაში ჩაიკარგო, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ისინი ოდესღაც ვიღაცამ დააპროექტა. ეს უდიდესი ეგვიპტელი არქიტექტორი იმჰოტეპი გახლდათ. ის იმდენად კარგი არქიტექტორი იყო, რომ მის სახელს 1000 წლეულებმაც კი ვერაფერი დააკლო. ეგვიპტის ისტორიაში ის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფიგურა გახლდათ, რომელიც ასოცირდებოდა როგორც ღვთაებრივ ფიგურებთან, ასევე მიწიერ საგვარეულოსთანაც. ზოგიერთ წარწერაში ნახსენებიც კია, რომ ის ეგვიპტელი ქალისა და შემოქმედების ღმერთის შვილი გახლდათ. მას ნახევრად ღმერთად მიიჩნევდნენ. ფარაონ ჯოსერის კარზე ეგვიპტის მესამე დინასტიაში ის ერთ-ერთი ყველაზე პატივცემული მაღალჩინოსანი იყო. მას იმდენად სცემდნენ პატივს, რომ მისი სახელი და ტიტული ჯოსერის ქანდაკებაზეც კი გვხვდება. ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ ფარაონის პირამიდის მშენებლობაში მან უმნიშვნელოვანესი როლი შეიტანა. იმჰოტეპის ინოვაციური არქიტექტურული ოსტატობის ნიმუში გახლავთ საკარას საფეხურებიანი პირამიდა, რომელიც ეგვიპტის ყველაზე ადრეულ პირამიდად ითვლება. იმჰოტეპს არა მხოლოდ არქიტექტორად, არამედ ფილოსოფოსად, ადმინისტრატორად და მკურნალად მიიჩნევდნენ. იმჰოტეპი მჯდომარე მწიგნობარის სახით არის გამოსახული, რაც მის ინტელექტუალიზმზე მიუთითებს. მას ძველი ბერძნების საკუთარ ლიტერატურაში მოიხსენიებენ როგორც პატივცემულ ავტორსა და დამსახურებულ ფილოსოფოს. იმჰოტეპს ბერძენთა მედიცინის ღმერთთან, ასკლიპიოსთანაც კი ასოცირებდნენ. მისი გავლენა გავრცელებული იყო თითქმის ყველა სკოლასა თუ ტაძარში, რომელსაც მკურნალობასთან და ჯადოქრობასთან ჰქონდა რაიმე კავშირი. უძველეს არქიტექტორსა და მოაზროვნეს წლების შემდგომ ეკრანებზე ახალი სიცოცხლე უბოძეს. ნომერი 3. არა ამ ქვეყნიური სიმდიდრე. ეგვიპტეში საიქიო ცხოვრების კონცეფცია წლების განმავლობაში ვითარდებოდა. ის განსაზღვრული იყო როგორც ბედნიერი მარადიული არსებობა, მიწიური ცხოვრების მსგავსი, თუმცა ყოველგვარი გაჭირვების გარეშე. საიქიო ცხოვრება წარმოდგენილი იყო ადგილად, სადაც სულს შეეძლო გაეკეთებინა ნაცნობი აქტივობები, მაგალითად საყვარელ ადამიანებთან ან ყოველდღიურ საქმიანობაში ჩართვა, მაგალითად მინდვრის ხვნა, საკვებისა და სასმლის საყვარელ ადამიანებთან ერთად მიღება და ასე შემდეგ. ეს გამოცდილება სოციალური პოზიციის მიხედვით განსხვავდებოდა. მაგალითად, მდიდრებს სამარხში სხვადასხვა ქანდაკებებსა და ძვირფასეულობებს ატანდნენ, რათა საიქიო სამყაროში უფრო კომფორტულად ეგრძნოთ თავი. ასევე გამოსახულებებში გვხვდება შესაწირი მაგიდაც, სადაც ოჯახის წევრებს სულებისთვის სხვადასხვა საჭმელი და სასმელი მიჰქონდათ. ეს ცოცხლებსა და გარდაცვლილთა შორის განსაკუთრებულ კავშირს აბამდა.
ყველაზე ხშირ შესაწირად ლუდი ითვლებოდა, რადგან მას ღმერთების სასმელად მიიჩნევდნენ. კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი შესაწირი შაბტის თოჯინა გახლდათ. Artefakti, რომელსაც სამარხებში აყოლებდნენ, რათა მას ყოველდღიური საქმიანობები შეესრულებინა. Სულს კი განცხრომა შესძლებოდა. სხვადასხვა სოციალური კლასების წარმომადგენლებისთვის სხვადასხვანაირი შაბტის თოჯინა იქმნებოდა. ის საიქიო ცხოვრებაში ფუფუნებისა და კომფორტის სიმბოლო იყო. მარადიული სამოთხის იდეა ეგვიპტის კულტურის ყველა პერიოდში გვხვდება. საიქიო, სადაც სულები გარდაცვლილ საყვარელ ადამიანებთან და შინაურ ცხოველებთან მიდიოდნენ. ნომერი 2. წარუმატებელი ნგრევები. წარმოგიდგენიათ, სამყარო ეგვიპტის პირამიდების გარეშე დიდი ხნის წინ იყო ადამიანი, რომელსაც სწორედ ეს განზრახვა ჰქონდა. გიზას სამი პირამიდიდან ყველაზე პატარა, მიკერინას პირამიდა ეგვიპტის მეოთხე დინასტიის დროს აიგო. თუმცა მისი მშენებლობა არ დასრულებულა. სავარაუდოდ ამის მიზეზი ფარაონის უდრო გარდაცვალება იყო. 1096 წელს სულთანმა ალ-აზიზუტმანმა სწორედ ამ პირამიდის დანგრევა სცადა, რის შედეგადაც პირამიდის ჩრდილოეთ ნაწილზე დიდი ვერტიკალური ჭრილი წარმოიშვა. დროთა განმავლობაში პირამიდები სამშენებლო მასალის წყაროდ იქცა, რამაც მისი ქვების ზედა ფენები თითქმის მთლიანად გააქრო. თუმცა მეთორმეტე საუკუნის ბოლოს მიკენირას პირამიდის სრული დემონტაჟის მცდელობას ჰქონდა ადგილი. სულთანმა, რომელიც ძველი წარმართული ძეგლების განადგურებას ცდილობდა, მისი დანგრევა გადაწყვიტა. თუმცა მიუხედავად რვათვიანი სამუშაოებისა, მუშებმა ეს მაინც ვერ მოახერხეს. პირამიდის სტრუქტურა ძალიან მტკიცე იყო, რაც მის დანგრევას საკმაოდ რთულს და ძვირადღირებულს ხდიდა. ძველი რელიგიური ძეგლების განადგურება ისტორიაში არაერთხელ გვხვდება. თუმცა, როგორც ჩანს, პირამიდებმა ამ შემთხვევას გაუძლა. საბედნიეროდ, სულთანმა მარცხი განიცადა. პირამიდები დღემდე ინარჩუნებენ პოპულარობას ტურისტებში, მეცნიერებში, მკვლევარებში და საფლავების მძარცველებში. საბედნიეროდ, სულთანს არაფერი გამოუვიდა, რადგან სამყარო ისეთივე აღარ იქნებოდა. ნომერი 1. წმინდა გეომეტრია. გიზას დიდი პირამიდა, ასევე ცნობილი როგორც ხუფუს ან ხეოფსის პირამიდა, ერთ-ერთი ყველაზე საკულტო და იდუმალი ნაგებობა გახლავთ. ის ეგვიპტეში კაიროს სიახლოვეს, გიზას პლატოზე დგას. იგი სამი პირამიდის კომპლექსში ყველაზე დიდი და ამავდროულად ყველაზე ძველია. ის ეგვიპტის ძველი სამეფოს მეოთხე დინასტიის დროს, დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 2560 წელს აშენდა. მის მშენებლობას სავარაუდოდ 2.3 მილიონი კირქვისა და გრანიტის ბლოკი დასჭირდა, რომელთაგან თითოეული რამდენიმე ტონას იწონიდა. მშენებლობის პროცესი ეგვიპტოლოგებსა და ინჟინრებს შორის ჯერ კიდევ კამათის საგნად რჩება. პირამიდის აგების ზუსტი მეთოდები, ქვის ბლოკების მიღების წყარო და მშენებლობაში ჩართული სამუშაო ძალის რაოდენობა ჯერ კიდევ დაუდგენელია. პირამიდის დიზაინი მათემატიკური სიზუსტით არის შექმნილი. მისი ფუძის პერიმეტრის შეფარდება სიმაღლესთან ძალიან ახლოსაა მათემატიკურ კონსტანტა პისთან. უფრო მეტიც, პირამიდის სიმაღლე მისი ფუძის ნახევართან შეფარდება ოქროს თანაფარდობის ტოლია. ეს გვაძლევს საბაბს ვიფიქროთ, რომ უძველესმა ეგვიპტელებმა განზრახ დააპროექტეს პირამიდა ისე, რომ მათემატიკური სიზუსტეები შეენარჩუნებინათ და ამით ფარაონის სტატუსისთვის კიდევ ერთხელ გაესვათ ხაზი. დიდი პირამიდის ერთ-ერთი ყველაზე გასაოცარი ღირსება მისი ზუსტი კონსტრუქციაა. მასიური ბლოკები ისეთი სიზუსტითაა ჩალაგებული, რომ მათ შორის დაშორება უმეტეს შემთხვევაში 1.5 მმ არაღემატება. ზოგიერთი მეცნიერის თქმით, მთლიანი სტრუქტურა ისე აგებული, რომ თავის დროზე სრულყოფილი კვადრატის ფუძე ჰქონდა. არსებობს ვარაუდი, რომ ეგვიპტელები მშენებლობის სიზუსტისთვის ციურ სხეულებს იყენებდნენ.